really comprehensive resolution. მომცველია, შედის სანქციებიც. წინა რეზოლუციებშიც მოვითხოვდით სანქციების დაწესებას ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, მაგრამ ახლა გავაფართოვეთ მოთხოვნები და რეკომენდაციები. მოვუწოდებთ საბჭოს სანქციები დაუწესოს ბიძინა ივანიშვილის ხელშემწყობებსაც. ასეთი ბევრია. სწორედ ეს ხალხი უწყობს ხელს სახელმწიფო რეპრესიებს და ფინანსურ და კორუფციულ ოპერაციებს. მათ შორის არიან პროპაგანდისტებიც. ეს არის ერთი გუნდი, რომელიც ებრძვის საქართველოს ევროპულ გზას და რომლებსაც პასუხისმგებლობა ეკისრებათ დემონსტრანტების ცემასა და დაპატიმრებაზე, ქვეყნის ბელარუსის გზაზე დაყენებაზე. ჩვენი რეკომენდაციები ეხება ვიზა ლიბერალიზაციის აქტსაც. რატომ? იმიტომ რომ არ შეესაბამება ვიზა ლიბერალიზაციის იდეას. ვიზა ლიბერალიზაცია მხოლოდ დემოკრატიული ქვეყნებისთვისაა. ჩვენ არ გვინდა ვინმე დავსაჯოთ. ეს შედის ჩვენი და ევროკავშირის წესებში. ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ხელშემწყობებმა ეს ძალიან კარგად იციან.